Pushkinis kuchis number 11 მდებარე სახლის მცხოვრებლებით თავისუფლების მოედნის რეკონსტრუქციის ფარგლებში მიმდინარე სამუშაოებს აპროტესტებენ. Მოსახლეობის განცხადებით ერთ-ერთი შენობის დემონტაჟის დროს მათი საცხოვრებელი სახლი დაზიანდა. Მოსახლეობა მოითხოვს რომ თბილისის განვითარების ფონდმა შენობების დემონტაჟი მათი საცხოვრებელი სახლების დაზიანების გარეშე აწარმოოს. Pushkinis kuchis 11 numershi mdebare sakhli tavisuflebis moednis rekonstruktsiis parglebshi mimdinare samushaoebis dros dazianda. Dazaralebulebis tkmit, satskhorobeli sakhlis dazianeba gverdita shenobis demontajma gamoitsvia. Samzareobo shevide kikarche. Samzare uchep karebi is ajan jghala metki shomitsis dura da vikivle rakhs var marto viqavi ik. Turmia აგერ აქ რაცას ამდრებდნენ თუ რაცას აკეთებდნენ. არ შეიძლებოდა კედლის სიახლოვეს უკვე ეს არის საერთო კედელი და იქ ბულდოზერით მუშაობა არ შეიძლებოდა. მიმდინარე სამუშაოებს თბილისის განვითარების ფონდი ახორციელებს, რომელიც მოსახლეობას დროებით თირით გასვლას და რეკონსტრუქციის შემდეგ საცხოვრებელ ფართს თავაზობს. Რა ვადით გაქვს მოსახლეობა, რა ტიპის სამუშაოები უნდა ჩავატაროთ? ეს არის ფუნდამენტების გამაგრება, ძირი კონსტრუქციების გამაგრება, სახურავების შეცვლა, შემდგომ რესტავრაცია, საფასადო ელემენტების და ფასადების. ეს ყველაფერი არის გაწერილი ხელშეკრულებაში. ჩვენ მაინც ვთხოვულობთ, რომ ნახოთ პროექტი, რის გაკეთებას აპირებენ და მე წავალ. ჩვენ ხელს არ შეუშლით. ჩვენ არაფერს არ ველოდები. ჩვენ გვინდა პროექტი რეალური პირობა იმისი, რომ ჩვენ მოვბრუნდებით ისევ ჩვენ სახლებში. მოსახლეობის მოთხოვნა თბილისის განვითარების ფონდმა სარეაბილიტაციო სამუშაოები მათი საცხოვრებელი სახლის კედლების დაზიანების გარეშე აწარმოოს.